G Tour. G Tour Traveler, ანუ T2-ს რო იძახით ამას, ეს არის T2, ოღონდ Traveler. Traveler T2 არის უფრო plug-in ჰიბრიდი. ეს არის Jetour 8 სიჩქარიანი გარბენი აქვს 10,000. 24 წლის მოდელია. მდგომარეობა იდეალური, არ არის გაკრასკული, არაფერი არ ჭირს ამ მანქანას, კამერა 360 თავისთავად. 8 სიჩქარიანი მარტო ორი მოდელი არსებობს და ეს არის იმის მეორე. ანუ მაგის კიდე უფრო ერთით უფრო მაღალი არსებობს და იმის განსხვავება იმაშია, რომ აი აქეთ მუსიკალური სისტემა Sony აქვს იმას და გათბობა საჭის. საჭის გათბობა. დანარჩენი არაფერი სხვაობა განსაკუთრებული. აი აქ არის უსადენო დამტენი, ეს არის ჯეტური სრულიად. არანაირი პრობლემა არ აქვს მაგ მანქანას, სრულიად კარგია. 10,000 გარბენი, როგორც ვთქვი. ახლა აქ ცოტა ბევრი მანქანებში ვართ. აქაც შევხედოთ. აჰა. მშვენიერი, მშვენიერი, მშვენიერი. აქაც მშვენიერი. ფერი კარგი. Traveler, Traveler, Jetour Traveler, 8 სიჩქარიანი, 23,900 საქართველომდე. 23,900 ამ მანქანაზე კიდე შეიძლება ფასზე საუბარი. იმიტომ რომ ეს ერთი ცალია ეხლა და ერთი ცალი დარჩა. აქ იდგა, მე ზუსტად თუ მახსოვს, ამნაირი 7 თუ 6 ცალი. ეხლა დარჩა ერთი ცალი, ვისაც აინტერესებთ, დამიკავშირდეთ.